აუცილებლობა, თივა, ქვანახშირი, ბენზინი, რეგო საავტოგასამართი სადგურები. ის რაც თქვენს მანქანას დღეს ჭირდება. იპოვე შენი თავი, იპოვე შენი უბანი. აგრიფე ცესკო წერტილი G. გადაამოწმე მონაცემები ამომრჩეველთა ერთიან სიაში. შეიყვანე პირადი ნომერი. შეიყვანე გვარი. გაიარე უსაფრთხოების ზომები. რუკის საშუალებით ნახე თუ სად უნდა მისწეხმა არჩევნების დღეს. გადაამოწმე მონაცემები კომპიუტერის, მობილურის და პლანშეტის საშუალებით. გაითვალისწინეთ, სიაში ცვლილებების მოთხოვნა შესაძლებელია 22 სექტემბრამდე. ცესკო, დემოკრატიის სერვისი. აჯანაბეთი, გუდალი, ძველი კინო. მიემგზავრებით საზღვარგარეთ. ახალი ქართული მობილური ოპერატორი გლობალსელი წარმოუდგენელ სიახლეს გთავაზობთ. იმოგზაურეთ მსოფლიოში ერთ სიმბარაძე არსებული ქართული და ევროპული ნომრით. ისარგებლეთ უფასო როუმინგით და დაზოგეთ სატელეფონო ხარჯების 90%. ფული გჭირდება? სისილოუნჯი, სესხი ონლაინ. ბაზის ბანკი პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში წარმოგიდგენთ 15 აგვისტო ბათუმის ჩოგბურთის კლუბი, ლეგენდარული მერაბ სეფაშვილი და ქუჩის ბიჭები, გენერალური სპონსორი ლუდი ვეცელი, სპონსორები კომპანია კოდა, კახური ტრადიციული მეღვინეობა, სასტუმრო ალიკ, ანტრე ბატონო და რესტორანი ბრავო. საინფორმაციო მხარდამჭერები ტევე პირველი, რადიო ჰოლდინგი ფორტუნა. ბილეთები შეიძინეთ ბათუმის ჩოგბურთის კლუბის სალაროში და ონლაინ ticketg-ზე. არ გამოტოვოთ მერაბ სეფაშვილი და ქუჩის ბიჭები 15 აგვისტო საღამოს 20 საათზე. დაუვიწყარი კონცერტი ბათუმში. საღამოს ეთერის სპონსორია მუზენიტის ტრეველი. მთელი საბერძნეთი ხოლო თქვენთვის. დავრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში აქ რეკლამის დროსაც ხარე კამათი იყო ჩვენ სტუმრებს შორის ბატონებო პირდაპირ ეთერში ვართ პირდაპირ ეთერში ვართ ჩვენ დაგვჩა რამდენიმე წუთი და მოდით გავანაწილოთ დრო ასე თანმიმდევრობით ყოველას მოგეცემათ შესაძლებლობა თქვენი შემაჯამებელი სიტყვები თქვათ მოდით თქვენგან დავიწყოთ მე ვიტყვი უბრალოდ იმას ჩვენ საერთოდ სხვა ენაზე ვლაპარაკობთ ამ ხალხის ცნობიერებაში საქართველოს სახელმწიფო და საქართველოს სახელმწიფოებრიობა საერთოდ არ არსებობს და ისინი უბრალოდ საქართველოს განიხილავენ როგორც რაღაც ტერიტორიას და ქართულ ერს განიხილავენ როგორც რაღაც ბიოლოგიურ მოცემულობას, რომელიც რაღაც ან ვიღაცის ხელში უნდა იყოს, ან ვიღაცის ხელში იყოს. რეალობა არის ესეთი, საქართველოს სახელმწიფო არსებობს. ამ საქართველოს სახელმწიფოს არიცავენ არც ამერიკელები და არც ვინმე სხვა. ამ საქართველოს სახელმწიფოს ვიცავთ ჩვენ, ქართველები, საქართველოს მოქალაქეები. ეს დავამტკიცეთ 2008-ში, იმიტომ რომ ჩვენ მხარ დავხარ, არავის არ უბრძოლია, მხოლოდ ჩვენ ვიბრძოდით და ჩვენი სისხლი დაიღო არა. იმასაც აცხადებდნენ, სხვათა შორის კვიციანმა თქვა, ავხადეო და ნიეგრ. ხო, მოკლედ, ანუ არსებობს საქართველოს მოქალაქე შეიძლება მათ არა, საქართველოს მოქალაქე მათ შორის და ქართველი შეიძლება იყოს ფერატკანიანიც. ანუ საქართველოს ანუ ამ თემებზე ჩვენ ვერასოდეს ვერ შევთანხმდებით და ვერასოდეს ვერ გვექნება, ვერ მივალთ რა საერთო დასკვნამდე იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ უბრალოდ ამ ხალხის ცნობიერებაში საქართველოს სახელმწიფო არ არსებობს. ამიტომ მათ შეუძლიათ რომ მოიწვიონ რაღაც რუსეთის ჯარი, ხვალ შეიძლება სხვა იდეები გაუჩნდეთ, მაგრამ ეს არის მოცემულობა, ამას უნდა შეგვიგოს ყველა. საქართველოს სახელმწიფო არსებობს, გააგრძელებს არსებობას, თუ ვინმე თავს დაგვესმება, დავიცავთ ჩვენ თავს ყველა იმ შესაძლო მეთოდით, რომელიც ჩვენ ხელთ იქნება. თქვენს ცნობიერებაში არ არსებობს საქართველო, აი ასეთი შეფასება მოგცა თქვენმა ოპონენტმა. საქართველოს სახელმწიფო დღეს არ არსებობს. ეს შეიძლება მართლა არ არსებობდეს. და საბჭოთა პერიოდში არსებობდა, რადგან არსებობდა. ვითი არსებობდა? აი არსებობდა ეკონომიკა. არსებობდა კულტურა. არსებობდა მოსახლეობა, ბედნიერი მოსახლეობა, რომელიც იზრდებოდა
დემოგრაფიული სიტუაცია არ იყო ისეთი კატასტროფული, როგორც სახელმწიფოს თავარი ნიშნები, ხო, რა შეიძლება იყოს? ეს შეიძლება იყოს დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკა, არმია, ხო? აი ეს საბჭოთა პერიოდში არსებობდა საქართველოს. სახელმწიფოს ნიშნებია პირველ რიგში, როცა არ არსებობს სახელმწიფო, თუ უბრალო ადამიანი სანაგვეში ეძებს ფურს. აი ეს არის პირველი ნიშანი. და რა ის რომ არმია ყავს? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ის რატომ ვაკავშირებ ერთმანეთთან ამ საკითხებს? ის რომ სოციალური პრობლემებია, ეს ძალიან ძიმეა. მე და თქვენ ამაში თანხდებით, რომ საქართველოს დღეს დაახენება და ოფიში მე მახსოვს რაღაცები, არც ეგეთი პატარაო. აი იმას რომ საქართველოს კავშირი არის სოციალური და უცხოენა? მურად ერთ წუთი გაჩერდი რა. მაგაზე იყო იმას რომ მოხდა რა ისოსი. კაცო არა, ეს ამ სტუდიაში არ ვინდა. შეიძლება როცა მაჩერე რა, რაღაცა ველაპარაკები და აზრი მიწდება ამ დროს კაცო. თქვით ის არმია რომ გაეროს წევრი ხარ, რომ საგარეო პოლიტიკა და საშინაო, ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ ადამიანმა სანაგვეში კი არ უნდა ეძებოს პური, არამედ კონდეს ღირსეული სამუშაო, ღირსეული ხელფასი და იმის საშუალება, რომ სტუმარს დახვდეს და პატივისცეს. კი ბატონო, ეს ყველაფერი იყო საბჭოთა საქართველოს პირველი რუსეთში. ნახეთ, უკაცრავად, აი რუსეთს ეს შეკითხვა, ნახეთ. სახელმწიფო როდის არსებობდა? მაშინ თუ მე და თქვენ რომ დავიაროთ ის ქვეყანა, რომლის არმიასაც ეპატიჟებით საქართველოში, ხო? იქ არ არის. უამრავ ასეთ ადამიანს ვნახავთ, ხო? რუსეთში, დღევანდელ რუსეთში. ერთია, თქვა საბჭოთა პერიოდში, თუმცა საბჭოთა პერიოდში არ ვიცი, აგერ გიქრას კიდეც რომ ბევრი გაჭიროებული ადამიანი არ იყო ყოველასთვის დალხენილი ცხოვრება, ხო? აქაც არსებობს გასქვენგან განსხვავებული მოსაზრება, მაგრამ დღევანდელ რუსეთში გაჭიროების შესახებ არ ხსმენიათ? არა, რუსეთში ახლა გაჭიროება რო არის, ამას ვინ უარყოფს? კი ბატონო, ანუ რუსეთის არმია თუ აქ იდგება საქართველოს, არავინ არ ეპატეჟება არმიას? აქ ჩვენ თქვით თავიდან საქართველოს ეს სოციალური პრობლემები მოგვარდება. საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი. რატომ? თავისი ნაბიჯებია გამას ყველაფერს, იმიტომ რომ ის ვინც ეპატეჟება ამერიკულ ჯარს, ის არის პირველ რიგში საქართველოს ვინეპატიჟება? ამერიკული ჯარს, ამერიკულ ბაზებს, ნატოს ბაზებს რუსეთის წინა? ვინ ეპატიჟება? ეს ჩვენს ბაზებს და ვინმე ჯარს? აი ეს ნაბიჯი გადადგა ზუსტად 233 წლის წინ ერეკლე მეორემ, რომ შეკრამან რუსეთთან სამოკავშირო ხელშეკრულება, რომელიც ძალითა რაგიონების 1000 წლიანი დინასტია რუსეთი გახდა საქართველოს. ახლა ბატონი გრიშას ჯერია, ბატონი გრიშა, გისმენთ თქვენი თავარი სასწაულიც რაც დაჭერეთ? შეფასება ზუსტად ისეთივე როგორც მე ვლაპარაკობ ახლა, მე იმას არ ვადარებ ზოგიერთები თავს, მაგრამ წაიკითხეთ ილია ჭავჭავაძის მოკლე ნაწარმოები 100 წლის შემდეგ რუსეთის ჯარის შემოსვლიდან საქართველოს. ბატონ გრიშა, გისმენთ ერეკლე მეორე მოგცემთ სიტყვას, ხო? გისმენთ ბატონ გრიშა. არა, მე რატომ გასგონია რომ თქვენ ძალიან ჩვენი მიჭღათ მე თქვენს ვასას და თქვენს ვასას, მაგრამ იმას ის ხო მაინც ასაკოვანია. დავიჯერო ახლა რომ მას მართლა შეგნებული აქვს და შეგნებულად ამბობს რომ ჩვენ გავლილი ცხოვრება უფრო ბარესი იყო ვიდრე ახლა არის. ნუ ამის მე წარმოდგენა არა. გიდასტურებთ ბატონი ბადრი რომ უარესი იყო გეუბნება. ნუ ბატონი გრიშას თუ შეიძლება არ იყო ის პარტიული ფუნქციონერი იყო და შეიძლება მისთვის არ იყო, მაგრამ რა სხვა ხალხი ცხოვრობდა და ცხოვრობდა მანქანა შავი ვოლგა ემსახურებოდა, გემსახურებოდათ ალბათ, ხო? ვის ხარჯი გემსახურებოდა ბატონო გრიშა და რატომ? აი რატო ვიცი? არა, მე გითხები რა იყო? რატო მემსახურებოდა ისი? ხო. 2,220,000 სული ცხარის პატრონი ვიყავი მე. ხო, აა თქვენ იყავით? და მე ვიყავი თუ გამკარგულებელ შდა რამდენს ჭამდით იმ 2 მილიონი შდა კავკასიაში? რა? რამდენს ჭამდით იქედან? რამდენსაც მე ახლა შეგაჭმევ ამის მერე, აი ამ საუბრის მერე. იმდენ შანდი მე. კარგი რა. სიცხვილი. რამდენს შეგაჭმევ? უკვე აი მე საუბარი არ არის. სიტყვა. არახან, არახან, უკვე თქვენ ბატონო გრიშა, შეურაცხო ბატონო გრიშა, გამომწვა არ მოგანიჭე მაქსიმუმს ბატონო გრიშა, ვერ მიიღებს სიამოვნებას, მაქსიმუმებს არ მოგანიჭება, ვინ ვინ და
I am a man. Ама гонија рубе русети туда брунде ба и се ори милиони цхвари е голем. Кукана се цхвар задаре од батаро крича. Саса цилуа. Кукана цхвар пара хвара вар треемс лапара. А? Батаро крича. Ахос моди. Миша, ахос ба. Пара ше адаре тели кукана. Чем ше ги фарда гаусе. Ерти цам. Батаро крича сва тхме минут та шем да куда дава срубот гадацема беври дро цар бокс. Раунда, раунда, раунда ве лапара. Мама, сай уцват гай гай кеба. Батаро крича. Кукана ше адаре. Раунда. Shurebis param, avda oda viqavi magari gatsiro. Shvidashi atashi ekrani. Chnilo Kavkasheshi khonda mitsa 700000 ekrani. Kven khonda. Ai ise laparago. Ai ame kho tsarmogidgenia rasizamda. Avda mkhonda ჩემი იყო მემსახურებოდა ვინ იყავით თქვენ ჩვეულებრივი ადამიანი იყავით ისეთვე მწემსი იყავით ოღონდ უფრო მაღალ დონეზე და იტაცებდით საბჭოთა ქონებას ცხოვრობდით როგორც იტყვიან გალაღებული და გლეხები და ის მეცხვარეები იყვნენ შიერ მწყურვალი ძალიან კარგადაც ვიცი და ძალიან კარგადაც ვიცი და რუსეთ გაზპრომის სისტემაში მუშაობდი და რუსეთი წმოვლილი მაქვს მთლიანად თუ არა 80% მაინც აგარა ბატონურა იმას ამტკიცებთ რომ შრომელი მოსახლეობა ცუდად ცხოვრობდა ძალიან ცუდად ცხოვრობდა ერთ ისტორიას მოგიყვები მოსწერ ბატონი ბატონი შაზროა ბატონი დაამთავროს და მერე მოგიყვები თქვენ მოგცემ ციტყვას ეს ცალკეული ხება ბატონი შა ეს პატარა ის დაგჭათ რამე სათქმელი თუ დაასრულეთ თქვენი სათქმელი მეც გადავალ შემდეგ სტუმარზე დაგჭა ერთი რამე სათქმელი მე ვთხოვ ხელისუფლებას მე ვთხოვ საქართველოს მე ვთხოვ საქართველოს მოსახლეობას ხალხო გამოდით ქუძზე კაცი და ლეჩაკზე დედაკაცი წინ აღუდგეთ ამ მოუშორებელ ჭირს ნაციონალურ მოძრაობას იცოდეთ მეზობელმა მეზობელს ჩაუსაფრდით და გაიგეთ ვინ მისცემს ნაციონალებს ხმას რომ ის ქვეყნიდან გავასახლოთ სანამ ესენ საქართველოს იქნებიან მანამდე არავითარი განვითარება საქართველოს არ უწევს ეს არის სიძულვილის ეს მე ამას მოუწონებ და დღეიდან ბატონ გრიშა მანებს თავს სტალინზე სოციალიზმზე ქვეყანაზე მუშაობას და ფიქს თავს და მთელი ჩემი ძალისხმევას მთელ ჩემს რესურსს ჩემს ჯანმრთელობას მივაპყრო მიკითხენ რომ ნაციონალურ მოძრაობას რაც შეიძლება მეტის არ არის მივაკეთო. ეს არის ჩემი სიტყვა. ბატონო გრიშა, ეხლა თქვენ რაც ბრძანეთ უკვე თქვენ ჩვენ წინააღმდეგ კი არ წამოხვედით. თქვენ წახვედით თქვენი საკუთარი თავის წინააღმდეგ. თქვენ ხალხს მოუწოდებთ ძალადობისაკენ, რომ აი მე აი ეხლავე დაგიმტკიცებ, მე ვარ ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრი. აი ჩემი პარტბილეთი აგერმიდებს. აი ეხლა მიდი და უთხარით, აგერ გამოვა ეხლა ბადრი შუბლაძე და დახვდით აგერ იმის ზორეთის ქუჩა ნომერ 1-თან და ჩავქოლოთ. რევს კადრულობთ, გესმით თქვენ? აი სწორედაც აი ამიტომ
აი ესეთი მოწალადეები რომ იყო კომუნისტური პარტია, აი ესეთი მოწალადეები რო ხართ თქვენ და ძალადობას რომ ჩადაგებთ, აი ამიტომ არ უნდა მოხვიდეთ თქვენ ხელისუფლებაში და ხელისუფლებაში მოსასვლელად მე არ ვეცადები. არ გვინდა ეს მოწოდებები. ჩვენ ჩასაქონებში არ გვინდა ასეთი მოწოდებები, უკაცრავად, უკაცრავად, უკაცრავად. არ გვინდა ასეთი მოწოდებები. ძალიან თხოთ ბატონო. ბატონო, არ შაუტრე, ვინც არ მიმიწევს იმისათვის რომ ამ დემაგოგთან გიარა, მარტო უნდა დამშარო. მე შენი ძმის საფლავს გაბიცებ. მეტი რა დაგაბიცო სვანმა კაცმა. მომიწვიე მარტო აქ ნერვები საუშლელად. თუ გინდა დამიყენე ხმის მზომი ერთი პატარა ტონი თუ აუჭიო მაღლა და მალაპარაკე ნახევარი საათი ამ გარეწრების ამ ქვეყნა დაუნახავი ადამიანების მე ვარ დაუნახავი. გმადლობთ ბატონ გრეშა, გმადლობთ. მოდი დავას გასაგებია ბატონ ბადრი გისმენთ და უნდა დავასრულოთ გადაცემა. ხო, გასაგებია გიორგი სავახო. ეხლა დღეს 4 რიცხვია, სულ რაღაცა 3 დღე, ალბათ 7 აგვისტოს ღამეს იყო რომ შემოიჭრა რუსული ჯარი ქართულ მიწაზე და ძალიან ბევრი ზიანი მოაყენა საქართველოს. ბევრი დაპალო, ვიში, ვინ შემოიჭრა? აქედან ტრიბუნები რომ აიღეთ და იქ სააკაშვილო ტრიბუნას უმზადებდით. კარგი, რა, მოიცეთ რა. კარგით, კარგით რა. პუტინი ბაში ჩინეთში იყო, ჩინეთში მიმენელი. ჩინეთში იყო და იქედან არ ხელმძღვანელობდა. კარგით რა. ეგ ზღაპრები. და ათემატოდიას უმასვენებს. ეგ ზღაპრები. მე თქვენ არ გეჭრებოდი და იმას აკეთებდი. მე მინდა. არ მოგიდგენია ეს. ეს ბატონო გრიშა, თქვენ ნუ ილანძღებით, მე არ გაკადრებთ იმას, არ მაძლევთ. გაკადრებდი არა. ხო, ეს ჟურნალისტი საერთოდ არ მაგის იმას. ხო, თქვათ ვასრულებთ ისედაც გაცემას ბატონ ბადრი, მოკლედ თუ შეიძლება და უნდა დავამთავროთ. ეს ასე ვერ გავაგზავნე. სახელმწიფო საკუთარ ტერიტორიაზე ომს ვერ დაიწყებს. საქართველოს ჯარი არ შესულა სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე. საქართველოს იბრძოდა ბომბარდა. თავის ტერიტორიას კერა, თავის ტერიტორიას ანთავისუფლებდა და მაგდან უ გადახვეცი. ვიშენ და რუსის ჯარისგან და თქვენისთან და იდიოტებისგან. შენი დედა მოკარშავია. ბატონო გრიგა. აი ძიაბადგან მაგდან უ იმასაც. დედა კი მოკარშავია. აი, აი, მოკარშავია. დამშვი. ეხლა ნუ სარგებლობ ასაცი და იმით გაცავა და ჩაგიგე. აშენ ეხლა შენი არავის არეში. გადაცემა, გადაცემა დასრულებულია. რა უნდა ქნა ერთი ხოვ გაუშვათ კუდი, დავასრულეთ ჩვენ გადაცემა. უკაცრავად ბატონ გრიშა, თუ შეიძლება. ბატონ ელი აკაკო მუზენიდის ტრეველი გთავაზობთ ზაფხულის გადარებას საბერძნეთში ექსკლუზიური შემოთავაზებებით. აღმოაჩინეთ ანტიკური საბერძნეთის სული, ეწვიეთ ზევსისა და პოსეიდონის სამშობლოს, მოინახულეთ მითოლოგიური ღვთაებების ტაძრები. შემეცნება დაზვენების საუკეთესო საშუალებაა. მიმართეთ საქართველოს ნებისმიერ ტურისტულ სააგენტოს მუზენიდის ტრეველი მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. სიახლე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები პირებისთვის სტერეო პლუსის მიერ მაღალი ხარისხით გავრცელებული ქართული არხების უფასო მიღება ახლა უკვე აფხაზეთსა და სამაჩაბლოს დიდ ნაწილშია შესაძლებელი. ციფრული მაუწყებლობა ვრცელდება გალი, ოჩამჩირე, ვარჩელი, გულრიფში, ახალგორი, ცხინვალი, თამარაშენი. სიგნალის მიღება შესაძლებელია დეციმეტრული ანტენისა და DVB-T2 სტანდარტის მიმღები მოწყობილობის საშუალებით. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ცხელ ხაზზე 205-12-12.
საღამოს ეთერის სპონსორია უზენიტის ტრეველი. ინტელი საბერძნეთი 5.20.